რუსეთს დიდ წილად მოესპო საშუალება სამხრეთის ფრონტზე აწარმოოს სამხედრო საჰაერო ძალების ინტენსიური ჩართულობა უკრაინას უკრაინის შეიარაღებულ ძალებზე შეტევის განხორციელების დროს, იმიტომ რომ სწორედ აქედან ხდებოდა ძირითადი ფრენები ხერსონის, მელიტოპოლის და ზაპოროჟიეს ფრონტების მიმართულებით. ეს სამხედრო თვალსაზრისით. რაც შეეხება პოლიტიკურს, ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ყირიმი მიჩნეული იყო და არის პუტინის რუსეთის სიმბოლოდ და თითქოს იყო მითი იმის შესახებ, რომ ყირიმი იყო ხელშეუხებელი, რომ იქ ჩიტიც ვერ შეფრინდებოდა, ეს მითიც დაიმსხვრა. სხვათა შორის რუსეთის შეიარაღებული ძალებიც არ აღიარებს ამ ფაქტს, იმიტომ რომ ეს იქნებოდა საკუთარი მოქალაქეების წინაშე საკუთარი